ვიცი, მოდი, მოდი, მოდი. მოდი, მოკოცე, მოკოცე. არა, არ მოკოცე. ალო. მამო! ჩემი ძაღლის სახელი არის სნოუ, მისტერ სნოუს ძაღლი ხოლმე. გადაწყვეტილი მქონდა 2 წლის წინ, უცებ გადავწყვიტე, გარეთ დავინახე, უბრალოდ ერთი გოგო სერნობდა სამოედთან. მე უკვე მივხვდი რომ სამოედი არის, დავგუგლე, არ ვიცოდი არც ჯიშის სახელი, არც არაფერი. და ამის მერე გადავწყვიტე რომ აუცილებლად უნდა ავიყვანო და ჩემ სახლში აუცილებლად უნდა მყავდეს სნოუ, ჩემი სამოედი. სნოუ შეხვდი როცა იგი იყო 2 კვირის და ძალიან პაწაწუკა იყო, ხელის გულზე მეტეოდა და თვალდახუჭული დამხვდა. ძალიან კარგად ვიხსენებ ამ მომენტს. სირთულეები როგორც ასათები არ მქონდა, იმიტომ რომ მე ვფიქრობ, რომ ძაღლი ბავშვებით არის და სირთულეებზე უკვე არ ფიქრობ, იცი რომ უნდა აჭამო, იცი რომ უნდა აბანაო, ექიმთან წაიყვანო თუ საჭირო არის და არ მაქვს მე სირთულეები აღზრდაში, რაც სნოუს შეეხება. მაც სიმართლე რომ გითხრა, კარგად ვერ ეგუება, იმიტომ რომ ციმბირული ძაღლი არის, ციმბირული ჯიში არის და ზაფხულში ძალიან ცუდად არის გასეირნება, ჯობია დილის საათებში და გვიან საღამოს საათებში, იმიტომ რომ შუა დღისას კვდება სიცხესგან. ყოველ დილით დგებით, გავდივართ გარეთ, სეირნობთ 1 საათი დაახლოებით, ზოგჯერ თუ კარგი ამინდია საათნახევარი, ბურთთან თამაშობ, ანუ ბურთთან თამაში ძალიან უყვარს. თუ სხვა ძაღლები არიან, ხო, უშვებ ხოლმე და ძაღლებთან თამაშობს. ამის მერე სახში მივდივართ, მე ჩემი სამსახური მაქვს, მისტერ სნოუ ან დაიძინებს ან სათამაშოებთან ითამაშებს და მე საღამოს ისევ გავდივართ გარეთ, სენობთ ერთად, ვერთობით და ეგ არის ჩვენი დღე. ცელკი ბავშვი არის ნამდვილად, ჩემი ყოველთვის არ ჯერა, მაგრამ რაც შეეხება უნარჩვევებს, ბრძანებების შესრულება შეუძლია, ძალიან უყვარს. ეხლა განახეთ სნოუ როგორ ასრულებს ბრძანებებს. დაჩე? ოჩა. ბანაობა ძალიან უყვარს სნოუს, დავარცხნაზე გიშდება. მეტი ბევრი არაფერი არ სჭირდება, სეზონურად ვიტამინებს ვაძლევ, უკეთებ აცრებს, ანუ ყოველ წელიწადში ერთხელ კომპლექსურ აცრას უკეთებ. ეჭვიანი ზოგადად არ არის. მე მგონი პირიქით ზოგჯერ მე ვეჭვიანობ, ვიდრე მისტერ სნოუ. თუ იეჭვიანე მხოლოდ სხვა ძაღლზე, თუ მაგალითად სხვა ძაღლს მოვეფერე, ეგ ძალიან იშვიათი შემთხვევა არის, ზოგადად არ არის იეჭვიანი. უღრენს იმ ადამიანს, ანუ ან იმ ძაღლს, ვისაც მოვეფერები, ან უბრალოდ მივახლოვდები და ვესაუბრები, თუ არ მოსწონს ის ადამიანი და ეჭვიანობს. სასაცილო ისტორიები ძალიან ბევრი გვაქვს, სულ რაღაც სასაცილო საკეთებს, მაგალითად ჩუსტების მოპარვა ძალიან უყვარს. ანუ სანამ თუ დაჭდები ან დაწვევი, ესე იგი ჩუსტებს მოიპაროს და უყვარს, როცა ვიღაცა დასდევს. არ უყვარს მოფერება, არ უყვარს როცა ძალიან ყურადღებას აქცევ სახში რო ბრუნდებით სერნობის მერე, თავისთვის ითამაშებს ან დაწვევა და 2-3 საათი შეუძლია მშვენივრად დაიძინოს ან თვითონ გაერთოს. მე ჩემი დრო მაქვს, რომ ვიმუშაო და ჩემი საქმეები გავაკეთო. ჩვენ გვიყვარს ანუ ქუჩაში ბევრი რაღაცის ჭამა, სალფეტკების ჭამა, ბიჩოკების დაგროვება და ასე შემდეგ. ასე რომ ეს მუდამი ბრძოლა არის ჩვენ. მე და სნოუ ვიბრძვით მაღაზე, რომ მე წავართვა და არ შეჭამოს რამე იატაკიდან.
განცხადება ვნახე Facebook-ზე და გადავწყვიტე, რომ გამოფენებზე უნდა გავიყვანო Snow. სამჯერ ჰქონდა მოგებული ჯილდოები და ძალიან ყოფილი ვარ შედეგებით. მისტერ სნოუსაც უყვარს გამოფენებზე გასვლა, მოგება და ზოგადად მონაწილეობა. მთელი ცხოვრება ძაღლი საყვანამინდოა და ძალიან მიხარია, რომ ეხლა სნოუ მყავს. ჩემი ცხოვრება სნოუს გარეშე არ წარმომიდგენია. ეხლა დისტანციურად მუშაობ და ძალიან მიხარია, რომ სნოუ მყავს, რადგანაც უფრო ხშირად გარეთ გავდივართ, ვერთობით, სეირნობ და ჩემი ცხოვრება გაახალისდა. ძალიან მიყვარს, ძალიან. აკაიდგები სა. ამდენი. Ага. Какой? Вот. Как все? Там. Там.